გავიგოთ, როგორი არის კვირის ასტროლოგიური პროგნოზი, გვერდება მიხეილ ცაგარელის სტუდიაში. 13 წელიო, ვერძებშიო. რომელი პლანეტაო გადადის? პლანეტა ნეპტუნიო, ხო? ილამშვიდობისა, შემოგარგებო, ესე იგი ახლა იღურებდით იქ მონიტორზე, რა გაფუჭკნულია, ვახო. იცი რა ისე დაიწყეთ, ვიფიქრე რომ ჩემკენ უნდა ყოფილიყო ეს მივხვდი, არა, თქვენსკენ არის. არ მაცალე, ბოლომდე, არ მაცალე, თქვენსკენ არის. რა გაფუჭკნულია და ფიქრობდი, რა შეასაქმე. ასეთ კალბოტონების გვერდი. ამათ ენერგიაში ხარ შემოგარგო და აცალე ადამიანს მაგას ვამბობ, ბოლომდე არ მაცალა, თორე დაამთავრებდი ხო ლოგიკურად, ამაშია საქმე. შემოგარგებო, ესე იგი ახლა რა პერიოდი გვაქვს ჩვენ, რა ხდება ცისკაბადონზე, რა მოვლენებია. ესე იგი ეს კვირა მაქსიმალურად გამოიყენეთ. შემდეგი კვირიდან იწყება კოსმიური შტორმი. ელი თებერვალი. სადაც ჩვენ გველოდება მზის და მთვარის დაბნელებები, დედამიწის ნეგატიური გეომაგნიტური ველი და 1000 სხვა რამ. ამიტომაც ეხლა გაქვთ მოლაპარაკება, გინდათ შეხვედრა, გინდათ რაღაც მნიშვნელოვანი იდეის პროექტის რეალიზაცია ან დასრულება და შემდგომ აი ეს კვირა. გამოიყენეთ მაქსიმალურად ამისთვის. ჯერ კიდევ დედამიწა პოზიტიურ ენერგოველში. რაღაც ნეგატიური ტრანზიტები ცოტა შეიმჩნევა, მაგრამ ეგ არაფერი. შემდეგ კვირიდან უფრო თვალსაცემი იქნება. ეხლა პირველში გავითვალისწინოთ ნეპტუნზე საუბრობდი თქვენ. ნეპტუნი ეს რა არის? ეს არის გეოპოსეიდონი. ანუ წყალთა მეფე და მბრძანებელი, ხო? ნეპტუნი მართავს თევზების ზოდიაქოს და იგი 13 წელი ბოლო იმყოფებოდა თევზებში. ამიტომ რა იყო თევზების სენტიმენტალურობა, ემოციურობა, მგზნობიარობა, ყველაფერში სენტიმენტალური სერიალების გადაღება, არნახული მოდა, სადაც ყველაფერი აღრეული იყო და კაცი მარიცოდა რა არის ავანგარდი არეული იყო კლასიკასთან და ასე შემდგომ ადასტურებ შენ ამას. გასაგებია ხო თევზები იყოს გაუთავებელი ბურუსი. გაუთავებელი ნისლი ადამიანები ხშირად ვერ ერკვეოდნენ ეგონათ ასეა სხვა იყო მოტყუების ფაქტორმა რადიკალურად მოიმატა ნარკოტიკებმა სასწაულად გაიფურჩქნა ნარკოტიკების ამბავი და ასევე ლოთობამ წინა პლანზე წამოიწია ეს თევზების ელემენტი ეს ნეპტუნია ხო რწმენის ფაქტორი რწმენის დაკარგვა რწმენასთან დაკავშირებულმა სირთულეებმა ეს ნეპტუნის ამბები იყო ხო ეხლა პლანეტა ნეპტუნი 13 წლის ეხლა ლაგდებით 2 წლის ტიკი არა ეხლა ლაგდებით გადადის სად ვერჩი ხო ვერძი რა არის ცეცხლი და წყალი ერთად არ გამოდის რთული ამბავია ხო ეხლა წარმოიდგინე ცეცხლი რო წავუკიდო წყალს ხო რა ამბავია აი დაახლოებით ამაში გადავდივარ 13 წლით 2039 წლამდე თუმცა თავისი პლუსები აქვს რა თუ თევზებთან იყო ეს ისეთი ხანგრძლივი ბურუსი რომ ვეღარ გამოდიხარ იქიდან და ვერ არკვევს სად არის მართალი სად არის ჭორი და ასე შემდგომ ვერძი სამაგეროდ ამას დააკონკრეტებს და მისცემს კონკრეტულ ველფერს რწმენა ეს არის ტყუილია ეს არის ანუ თავისი პლუსები აქვს უდაოდ ამას იმიტომ ვერძი აიძულებს ვერძი პირველი ნიშანია ხო ვერძი არის საწყისი ვერძი აიძულებს ბევრ ადამიანს თავიდან ნულოვანი პოზიციიდან დაიწყოს შეიძლება ზოგიერთი იდეა პროექტი საქმე ურთიერთობა სოფხედელობა შეუცვალოს მაგრამ მეორე მინუსი გვაქვს რწმენაში რა მოხდება ვერძი ხო ცეცხლია და იარაღია აქ შეიძლება რწმენის კუთხით სერიოზულმა იდეოლოგიურმა დაპირისპირებებმა გამოიწვია რელიგიურმა კონფლიქტებმა ეჩინონ თავი და სხვათა შორის ლტოლვილებს ძალიან გაუჭირდებათ მათ შორის ევროპაში. აქ იქნება ასევე რელიგიური სერიოზული დაპირისპირებები. ამიტომ ნეპტუნის გადასვლა ეპოქალურია 13 წელია და იქნება სერიოზული დადებითიც და ძალიან უარყოფითი ტენდენციებიც. ამიტომ ამას ყველა ხა უბრალოდ დრო არა გვაქვს ამდენი რომ ამაზე ვისაუბროთ, თორე ნეპტუნზე შეგვიძლია 9 საათი ვისაუბროთ. ეხლა ეს ზოგადი ინფორმაცია, მაგრამ ეხლა ვახოსთვის მნიშვნელოვანი 5 გეომაგნიტური დღე გვაქვს, ძალიან ბევრი. დღეს ხვალ, ხო, მაგრამ ამ კალბატონების ხელში ნუ გეშინია ესენი. გაგიქართებენ მაგ ამბავს, ხო? შემდეგ ხუთშაბათი, პარასკევი და კვირა. აი ეს დღეები ცოტა ყურადღებით. თუ რაღაცა დისკომფორტი, თავის კივილი და შენგო ვიგზავნით. 4 შაბათს გუგულდები. 4 შაბათს გუგულდები. კი ბატონო, გამოთვალა ეგრევე რომელი დღეა. კარგით, ეხლა შემდეგ აუნიშნოთ. იგი წნევას პირველში ყურადღება. ამ დღეებში თუ რაღაცა უნდა გვარი იქნა, თორე იმედია რომ ყველაფერი მშვიდად ჩაივლის ყველასთვის. ეხლა რაც შეეხება კიდევ სხვა მოვლენებს. მაგალითად დღეს და ხვალ. კარგი პერიოდია რისთვის? მაგალითად, დასასრულის შესაძენად პარფიუმერიის, კოსმეტიკის, ხელოვნების ნიმუშების
ნიმუშების, ხო? ძალიან კარგი ამ თვალსაზრისით, მაგრამ ხალები არ მოიშორო დღეს. კისრის მკვეთრ მოძრაობებს მოერიდეთ, თორე შეიძლება გაიჭედოთ. ამ კუთხით ვიღოთ ცოტა ყურადღები და ვთხილათ, ხო? სამაგეროთ შემოქმედებითი კუთხით პერიოდი კარგია. რაც შეეხება ახლა 4 შაბათს, როცა შენ გუგუნებ და 5 შაბათს, პერიოდი კარგია საგუგუნოთ, იმიტომ რომ კომუნიკაცია მატულობს ამ პერიოდში, მაგრამ ინფორმაცია გადაამოწმეთ. ყველების ტენდენციას მოიმატებს ამ პერიოდში და ვიყოთ ამ ხრივ ცოტა ყურადღებით. უჰაერო სივრცეში არ აღმოჩნდეთ ამ დროს. და რაც შეეხება, ესე იგი, კვირას განსაკუთრებული ყურადღება გულს იზარვა სისტემას. გული სუსტდება, ამიტომ არ გადაიღალოთ, მეტად ადამიანურად დაისვენეთ. ყველას კარგი ვარიანტი იქნება ეს. ეხლა რაც შეეხება უკვე მოვლენებს საკვირაო ზოდიაქოს ნიშნებთან დაკავშირებით, ვიწყებთ ვერძით. ვერძებო, ესე იგი მოემზადეთ თქვენ ცხოვრებაში ნეპტუნთან ერთად, შემოდის მეტი ემოციურობა, მგრძნობიარობა, სენტიმენტალურობა, რომანტიულობა და ინტუიცია ხასიათისა. მაგრამ პერიოდი მთლიანობაში კარგია, რეფორმატორულია. თავისუფლად უფრო მეტად მოქმედებთ, მარწუხები იხსნება, სპონტანური იმპროვიზაცია, შეიძლება ორიგინალურ გადაწყვეტ ადვილად მიესადაგებით ცვალებად ცხოვრების სიტუაციებს. შეიძლება შეცვალოთ თქვენი ტაქტიკა, აზროვნებისა, მოქმედებისა, მეთოდოლოგია, მუშაობისა, რაც ძალიან კარგია. ენერგოტონუსი გემატებათ ყოველ დღე, ამიტომ მოდიხარ ჯანზე, განწყობა უმჯობესდება, ამ ხრივ პოზიტიური პერიოდია და მოდით ამშვით, რომ მეგობრული კონტაქტებისთვის ერთ-ერთი საუკეთესო მაქსიმალური კონტაქტი ინტერნეტთან. აქედან მოამშვენი და საჭირო თქვენთვის ინფორმაცია. რაც შეეხება ახლა კუროებს, კუროებო, პირველ რიგში აქ შეიძლება გავლენიანი პირი გაიცნოთ და მისი დახმარებაც მიიღოთ, მათ შორის ფინანსური, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ვარს ამბობთ ადვილად იმ ძველ დრომოჭმულ რაღაც იდეებზე, პროექტებზე, რომელიც არაფრის მომცემი აღარ არის და დრომოჭმულ ურთიერთობებზე, რომელიც თქვენ გაფერხებთ და გამძიმებთ. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ახალი რაღაც პროექტების დასაწყებად, ახალი ურთიერთობების და სხვა ჩვენს კარიერული განვითარების პერიოდია. ამიტომ რაც უფრო მეტად კარგი ურთიერთობა გაქვთ, მათ შორის ხელმძღვანელებთან, კოლეგებთან, ეს მეტად ხელში უწყობს ახალ წინადადებებს და კარიერულ თქვენს წინსვლას. რაც შეეხება ტყუპებს, ტყუპებო, გაილაღებთ ენერგოტონუსი, გემატება, ჩარმე, მიზიდულობა, ქარიზმა მატულობს, ანუ ბევრი კონტაქტების პერიოდია და თან მოგზაურობის. ახლა მაქსიმალურად მიაწეკით უცხოეთს. უცხოელებთან ურთიერთობა, უცხოელებთან პარტნიორული თანამშრომლობა, არნახული შთაბეჭდილებების დროა და ამასთან ერთად უცხოენების ათვისებისთვის ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია. მადლობს თქვენში ოპტიმიზმი, რაც გეხმარება წარმატების მიღწევაში და იდეების რეალიზაციაში. ამიტომ ერთ-ერთი საინტერესო პერიოდია თქვენ ცხოვრებაში. კერჩხიბებს პირველ რიგში რა ტენდენციები აქვს? აი ეს კვირა ჯერ გამოიყენეთ. შემდეგ კვირიდან უკვე იგრძნობთ, რომ იღლებით. და უკვე მეტი გამოძინება გჭირდებათ, რომ დახარჯულ ენერგია აინაზღაუროთ, მაგრამ ეს კვირა ჯერ კიდევ გაძლევთ საშუალებას, იდეები მოაწესრიგოთ, რაღაც პროექტები დასახოთ, განახორციელოთ, ფინანსურ მდგომარეობას გაუმჯობესოთ, პარტნიორულ თანამშრომლობაში ჩაებად, ინტუიცია ჯერ კიდევ მძაფრია, ამიტომ ეს გაძლევს ზუსტი არჩევანის გაკეთების საშუალებას, ამიტომ კვირა მაქსიმალურად გამოიყენეთ. ოღონდ ენას გველი დააჭირეთ. საიდ უნდა დაიცავით. აი მაშინ კი მეტად წახვალ წინ. ლომები გაილაღებენ, ენერგოტონუსი მატულობს, ჯანმრთელობა უმჯობესდება, იმუნიტეტი მატულობს, სიკვემოციურად უფრო სტაბილურია ეს ნიშანი და საინტერესო კონტაქტების დროა. უნდა ინდივიდუალური კუთხით, უნდა დაუშვათ კოლექტიური საქმიანობით, შეიძლება მიაღწიოს წარმატებებს, თან ლიდერული თვისებების კონდიციები მატულობს, იმუნიტეტი ძლიერდება და ჯანმრთელია უფრო და ენერგიული ხდება, თან კომუნიკაბილური და ამასთან ერთად საუკეთესო დროა ქორწინებისთვის. საუკეთესო დროა პარტნიორული თანამშრომლობისთვის ან პარტნიორული ურთიერთობებისთვის. შემოქმედებითი ნიჭის და უნარის გამოსავლენად. რაც შეეხება ქალწულებს, ქალწულებო პერიოდი კარგია, ასეა თუ ისე შემდეგ კვირა უფრო რთული იქნება თქვენთვის, თუ ავატყოფობდით ან რაღაც ესეთ პრობლემა გქონდათ, ეხლა გამოჯანმრთელების პროცესი დაიწყო. და ამიტომ უკეთესად იგრძნობ თავს. ეხლა დალაგების დროა. აი გქონდა დასალაგებელი გონება, სიტყვა დაუშვათ იგივე დაუშვათ ურთიერთობები, საქმეები, აი ხო ყველაფერი ლაგდება. უმჯობესდება ურთიერთობა ხელმძღვანელებთან, კოლეგებთან, რაც ხელს წინსვლას განვითარებას, ახალი შთაბეჭდილებების დაუოკებელი სურვილი გაქვთ. ამიტომ პერიოდი კარგია. ტურისტული ლაშქრობებისთვის, იგივე ურთიერთობებისთვის, უცხოეთთან მგზავრობა, მოგზაურობისათვის და ერთობლივი პარტნიორული თანამშრომლობაც მეტად სასკეთო ელფერს შეიცავს. სასწორებო გაცილებით უკეთ იგრძნობ თავს, ენერგოტონუსი მაღალია, ჯანმრთელობა უმჯობესდება, განწყობა წინა პლანზე წამოიწევს სასიკეთო და ყველაფერი გამოგდით. რაც თორე უცებ შეიძლება მიიღოთ მოულოდნელი მატერიული დივიდენდები. ეს ხელში უწყობს არაერთი ფინანსური საკითხი
კუთხის გადაწყვეტას და თან იღებს საკუთარ თავზე პასუხისმგებლობას. ეს მორალურ კმაყოფილებასაც გაძლევს და ფინანსურადაც იხიერებთ. ამიტომ ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია, რომლის სულობისას თქვენ გეძლევათ საშუალება დაამყაროთ მრავალფეროვანი კონტაქტები, გაიცნოთ საინტერესო ადამიანები და პარტნიორული თანამშრომლობაც კი ჩამოაყალიბოთ. ამიტომ ამ ხრივაც ძალიან კარგი და კომუნიკაციით ახსოვს პერიოდია, რომელიც ხელსკობს სწავლას და საჭირო ინფორმაციის მიღებას. რაც შეეხება ახლა მორიელებს, მორიელი ჯერ კიდევ კარგი პერიოდი გაქვთ, მორიელებო შემდეგ კვირა უფრო რთული, ამიტომ ეს კვირა გამოიყენეთ. იაქტიურეთ, იმიტომ რომ აქ შეგიძლიათ არაერთი საკითხი გადაწყვიტოთ. აქ გაქვთ საშუალება, რომ პარტნიორული თანამშრომლობას დაიბევოთ და ეს ის პერიოდია, რომელსაც ჩვენ შეგიძლიათ საუბაცხოვრებო საკითხები მოაგვაროთ. გაუმჯობესოთ ურთიერთობა ოჯახის წევრებთან, ახლობლებთან, ნაცსავებთან, რაც ხელს უწყობს ასევე მეტად თქვენს წისვლა და სხვა შორის თუ გაქვთ საშუალება, რომ ინტუიციას დაეყნოთ, ზუსტ არჩევანს გააკეთებთ, რაც თქვენი წარმატების ერთ-ერთი წინაპირობა იქნება. შილდოსნებთან გადავიდეთ, ცეცხლის სტიქიის ნიშანი ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული, აქტიური, ენერგიული, ინიციატივიანია, ყველაფერი გამოსდის. ოპტიმიზმით ახსოვს არასწორია, ყველა ეხმარება. პარტნიორული თანამშრომლობა, მეგობრები, დები, ძმები, ყველა გვერდით უდგას, მეზობლებიც კი, მოდი ასე ვთქვათ, ამიტომ იღებს არნახულ დახმარებას ყოველხრივ. ამიტომ ეხლა იაქტიურეთ, იმოძრავეთ, დინამიკა, მეტი მოგზაურობა, ურთიერთობა, ადამიანებთან საინტერესო ინფორმაციას მიიღებთ, პარტნიორული თანამშრომლობა შეიძლება ახლებურად წარიმართოს, რა მატერიალური მდგომარეობა გაუმჯობესოთ, ამიტომ შესაძლებლობები გაქვთ არნახულად მაღალი. შილდოსნებო თქვენი გაჩერების უფლება ეხლა არ გაქვთ. რაც შეიძლება დინამიკაში გაიარეთ ეს პერიოდი. ცხისკა ჯერ კიდევ კარგი პერიოდია, როგორც პირადი ურთიერთობებისთვის, ბიზნეს საქმიანობისთვის, შემოქმედებითი ნიჭის დონერის გამოსავლენად, პარტნიორული თანამშრომლობისთვის პერიოდი მშვენიერია, მაგრამ ნელ-ნელა მცირდება ჯანმრთელობა. ამიტომ კვირის მეორე ნახევარში ცოტა მეტად დაასვენეთ საკუთარი თავი, მაგრამ მნიშვნელოვანი საკითხები მაინც ამ კვირაში მოაგვარეთ. მერწყულები მთავარი ფავორიტია, ხუთი პლანეტა ახლა მერწყულში, ყველაზე აქტიური, ყველაზე შარმიანი, ყველაზე მიმზიდველი, ყველაზე ქარიზმატული მერწყულია. ახალი იდეები, პროექტები, ლიდერული თვისებები, ყურადღების ცენტრში მოხვედრა, პარტნიორული თანამშრომლობა, ბიზნეს საქმიანობა, მატერიალური მდგომარეობის გაუმჯობესება, აი ეს ყველაფერი თამაშობს თქვენს მოედანზე. ამიტომ იაქტიურეთ თქვენი დროა, დიდხანს ელოდით და მოვიდა ეს დრო. და რაც შეეხება თევზებს, შემდეგი კვირანის წყება თქვენთვის ურთულესი პერიოდი, წლის განმავლობაში ყველაზე რთული დაბადების წინა, ამიტომ ეს კვირა გამოიყენეთ. შეხვედრები, მოლაპარაკებები, რაღაც პროექტების დასრულება, ახალი შეიძლება იდეების ჩამოყალიბება, განვითარება, პარტნიორული თანამშრომლობა, შემოქმედებითი მუშაობა, ბევრი რამ გამოგივათ საკმაოდ კარგად, მაგრამ შემდეგ კვირას უკვე არაფერი ახალი არ დასახოთ. ეს კვირა გავიაროთ შვიდად. პარტნიორული ურთიერთობასთან ერთად ეს პერიოდი ხელს უწყობს შემოქმედებითი ნიჭის დონერის გამოვლენას და ინტუიციაზე დაყრდნობით სწორ მოქმედებას. ეს მოკლე ინფორმაცია შემოგარგებოდა. ყველას გისურვებ ბედნიერ კვირას და ყოველივე კარგს. დიდი მადლობა მნიშვნელოვანი ინფორმაციის მოწოდებისთვის.